კვლელობა თბილისში 44 წლის ნუგზარ ყელბერაშვილი გუშინ საღამოს სამართალ დამცველებმა ჩიქოვანის 30-ში საკუთარ სახლში მოკლული იპოვეს. ეჭვმიტანილის ვინაობა ამდრომდე დადგენილი არ არის. საპატრულო პოლიციას მეზობლებმა მას შემდეგ გამოუძახეს, რაც ფანჯრიდან გადასულებმა ადგილზე ყელბერაშვილის ცხედარი იპოვეს. მეზობლები ძარცვის ვერსიაზე საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ამ დღეებში საეჭვო არაფერი შეუნიშნავთ. Ნუგზარ ყელბერაშვილი მეზობლების ინფორმაციით დაახლოებით 3 დღის წინ მოკლეს. ახლობლები ამბობენ, რომ მას ყელის არეში ცივი იარაღით ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. გადავიდნენ კრიშიდან, ეს სახურავიდან და ერთი გადაწვა, მეორე გადაწვა და გადმოვიდნენ. გადმოვიდნენ და ჩადით, ვარეულობა არის რაღაცა ისე, თარე ის არისო. აწეწილი, დაწეწილიაო და ჩამოვედით. და მე იმემა დარეკეს პოლიციაში. მეზობლების თქმით, სახლის კარები ღია იყო. მათ საეჭო ხმაურიც არ გაუგიათ. ისინი ძარცვის ვერსიას არ გამორიცხავენ, რადგან სახლიდან გამქრალია კომპიუტერი და გადაჭრილია ელექტროსადენები. არა მგონია კომპიუტერის გულისთვის რაღაც პირადული ხო არ იყო თქო, მე თვითონ ასე ვფიქრ, მაგრამ ისეთი კარგი პიროვნება იყო ეს ბიჭი, რომ არ ვიცი. აფხაზეთის ომის ვეტერანი ნუგზარ ყელბერაშვილი ჩიქოვანის ქუჩაზე მარტო დედის მეზობლად ცხოვრობდა. იმას რა პრობლემები ჰქონდა ნამდვილად არის. მაგრამ ჩვენთან პრობლემა მეზობლებში არაფერი არ ქონია. დადებით პიროვნება ძალიან ყველანაირად. მისალმები თვითონები მხოლოდ და აი ძალიან დადებით. სხვას ვერაფერს ვერ ვეტყვი. მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე აღძრული. მკვლელობის ზუსტ მიზეზებს გამოძიება დაადგეს.